그거 끼나간 병사츠 멜리메 거네다 차부시 차가파리 라기 아기 쇼뱅 쳔몰라마쏘 라또르기 쉐베 아이 미르쿠라 크루톤데 바콜 메츠코코 꼬다서 있네 비나흐테티 병사츠 멜리메 짜모디 모디 다블라 살람 이따 일람 쉬도피스 왜 쉐누다 가깝다 뭐이차? 뭐이차 쉐 사람짜리야 აი წუხელ ერთი კომენტარი თიყო შენიშნა თვალი როგორ ვიბაირა მე დღეს ზუსტად 10 საათი იყო რომ ლაშან ბლედა დამცა მოდი აჰა შედი მიდი შედი შედი ერთი ეს დავაბა იყავი 4 დღეა დაბაირა მო ეხა იმასაც მიუტან და პატარა კარტოფილს დიეტაზე არიან. აი მე თვალები როგორ ამაკდასიებული. აი, იმიტომ რომ მეთქი, ხო. გუში ხო თქვი რომ დღეს იყო კვირა. იოანე რომ ვიცოდი რომ ეკლესიაში მიდიოდა. მეგონა რომ იყო კვირა. რა თქმა უნდა. აი დედამთილივით ფატი დამწაბნე და კვირა არ არის გოგო შაბათიო იმ შე რო დამიწერე კომენტარებში მე მგონი მე უცდე შენაცდებიოთ როგორ იყო მაშინ გამახსენ რომ დღეს იყო შაბათი ესე ვირტუალური დედამთილი ყავ ესეც ეს ეხლა ბავშვებს აუდღებ ჩაის ლობიანი გვაქვს ოხრათ ჯერ შევიტანოთ მაღლიდან ჩამოზიდული ხო და რას ვამბობდი გვია დამიწერეს ერთი შენიშვნა რომ ვაიმე სუხალათი რო გაცვიაო არა სუხალათი რატო გაცვიაო რამე ულამაზი იყიდე და ის ჩაი აი ხლა რომ მიყურებ რამე ლამაზი მიშველის მე? ჰა. უბრალოდ ვერავაცალე ნინო სეფარა ტახტზე იყო წამოწოლილი ტელევიზორს უყურებს და ნინო სეფარა ჩემი ხალათი. ვერ ვინამუსი და ვერავაცალე თორე ხლა ხალათი მეც. ანუ შლამაზა ზიარადია ხალხნო. ხალხნო არა ხალხო. ცივა ცივა სოფელში რო ადგები და დილით რო გამოხვალ. რომელა რამე ლამაზის ძებნას დაიწყებეთ, ჩაიწვი და იფარე რომ არ გაგეყინოს არაფერი. მე რო რამე ლამაზით მდომებოდა გადაღება და გამოპლუწკული, გადავიღები ხოლმე იმაში რესტორნებში. რამე ლამაზით. შეხედავთ ხალათით არ გავდივარ ხოლმე არს. მარტო ჩემი ეზოს მიდამოებში დავდივარ. ეს პატარა არის. ბიონის გაცხელება მე. ეხა შეიძლება დაწერო მაინცო ამდენი ხალხი ყურებსო რაღაცა და ხალათი ხალ გამო არ მიყურებენ დამიჯერე. ეგ ხალხი. საერთოდ აქამდე არც უფიქრიათ რომ ხალხს ზერა პირიქით ჩაიცი დაიხურეს მეუბნებიან რომ არ გაციდეოდა. აი სად სად იპოვერო? იადონებიენ და ყვავილებიენ ხალხს კიდე ეხლა აქ ვერ ვიყიდი. აქ უნდა იყიდო. აი ეგეთი მუქი ფერის. ეგრეთ წოდებული ჭუჭყის ამტანი, რომ ორი კვირა მაინც გაგიძლოს ხალათმა და რეცხვაში მარლასავით არ გახდეს. ეს. ხო, გუში როგორ იყო? ცივილობიანიც უნდა მენახა გასდიოდა თუ არა. ნახოთ. ამას უკვე აღარა აქ. გაუვიდა. ეგ იქიდან ავიღე სუფრიდან და აი რომ იფხლებოდეს, აი უყურეთ. აი ზედა კარგად დაკრული და ხელს როვადებ არის ნესტიანივით. ანუ რაღაცაების დონით ძრება დოზით. ეხლა მას დავაფარებ დაბალ ცეცხლზე და შეთბება. მაგრამ აი რო იფხრება ხოლმე რა, ეგი არ არის და
სვათაშორის გუშმა ორმა ადამიანმა დამიწერა, რომ ო ეს ხარად ძნელატრიალებს. სანამ ამანთებ მე მგონი აუკეთებდი. როცა ანუ რო ამოუჭყლეტავ თუ ამოუზელავ თუ მანქანაში რო გაატარებ და სანამ რო შეანელებ და რაღაცა უნდა გქონდეს თან გვერდზე ამ ლობიოს ნახარშიო და ესე ნენელა უნდა ესაქნაო რო წებოვანი გახდესო რა შეაზილო რო ძალიან მშრალი არ იყოს და მაგ შემთხვევაშიო არც ვიო მე კი არ მიქნია არც ვიცოდი რა ხო გითხარი პირველად გავაკეთე ესე დამოუკიდებლად ხო და ამის შემდეგ მაინც ამოვიღებ ხოლმე ცოტა წვეს და ესე იმის დროს რომ შევანელე და ამ კოზით ვერ ურევდი და დავიკლავე ხელ ჩავყავი და კარგად ისე კარგად ამოიზილა და იმ აგდროს რომ ცოტა სიტუაცია ერთი არყის ჭიქა ანუ ღვინის ჭიქა მდე შემეზილა აი ვაფშე მაგარი იქნებ მაგრამ ეუკრა ჩაის მაღლა ავადუღებ დენისის მაქვს მადუღარა და დავაფაროთ და დღეს ლავაშები გაზეთში იქნება. აი მე გაზეთში მეთქი. ლობიო ლავაშებში უნდა მეთქო. წავიღოთ. თეფშები. არა, კაცო, დედასაც ხოვნა. ჩიქები. ჩემი ჩიქა? ჩემი ჩიქა გაზეთია. აი, კარგი, გავდეცხე, მაგრამ ეხლა რა ვიღო შეიძლება მომიზვავდეს. იყოს ამას ყავა, მაგით ყავასთაველი. ძველი ჭიქა, რომელიც ძალიან მიყვარს. წუხელი, რომელი საათი იყო, რომ სადღაც 12 ხდებოდა, რომ მოქეიფე ხარტი გაიშალა. ამიტომ ყოვი. სუსტა 15 წუთში დალაგებული ქონდა მედალაშის. სანამ ესაჭველები დავაბინავე და მივაბინავე და წამით. მანამდე ლაშა წუჭელი გამომისიდა და ესე მივალაგე. აი მე ჩემი ხალათი მინდა. თან ახლა უნდა გავიდე ჯერ სანამ ეს გათბება, თათბები და ის გამოუშვა და იქით ძალიან ცივა ხოლმე. ვითომ ზეა, მაგრამ ისე ცივა, ისე ცივა, რომ შეიძლება ბიუსტივით დადგე. მოგოდ მართლა. ეს დავიყოლოთ. სამი ის ყოლა. ეხლა ამას უნდა სინი. მე ვარ დავყარო აქეთ იქ. არ დავისრო. ესე იგი. ეხა იმას ჩაუძევ და სანამ გაცხელდება, კარგა. ჩვენი შინაური ქათმებ ცხოველები გამოუკვებოთ. რომ მე ძალიან დასვენებული გუნებაზე ვჭამ და ვსვავ ხოლმე, როცა ვიცი რომ ამათ ნაჭამი აქვს და არ მელოდებია. აი, ნახე რა მაგარია მინდია, მაგრამ ცივა, აი ძვალში და რბილში გადის, ხო კუდა. ეს ამან გამაბრაზა. რატო გამაბრაზე, აბა, მოდი ვითხარი. ჰა? რატო გამაბრაზე? გუშინი წვა ტახტზე, ღამე და გაუბრაზდი, რომ ჩადიმეთქი და რა გააკეთე? იღრინებოდა. ნახე ხა როგორ დამნაშავე ბავში, იცის რომ არ როარ ვეფერები, იცის რომ დაშავა და აბა, აბა აბა გაცი, ხელი გაცი, ხელი გაცი ბიჭო. გაციე დამესურება, დროზე ახლა. დიდესია რა ქნას, ვერ უბრაზდება ხოლმე ძალიან. აქ ადამიანი საჭველი უნდა ისაუქნა და მე მოგეფერები ჩვენც და იმას. წყალი გისხი, მოდი დატოცოს დედა. ყური ახლა, უნდა მოვიდა, მოვიდა და ჩავიჭით ეს კარში. მე მე აღარ აღარ ბიჭო პატარა. აი ეს მოტრიალება ხოლმე და ამოვაზე და კალთაში. წინა ფეხები მიწაზეოდა ხოლმე, კურტოს დავადებს ხოლმე მას კალთაში. აბა ჭამოთ. ჭამოთ. ის უნდა ფიები. ვაი დედა, ეს პური კიდე რეზინივით არის.
რო გადაწევ თუ ხელი გაგეშვე ეგე თავფიშობა გხდეს. ხარი და ხება. კუდა. არა ტყფესა ბიჭო. სატავდო ეს რო არ ჩამომივარდეს, თორე ცუდად გავხდები. მოდი ხა იმას დაგიდებ შენ ოჯახში. აჰა. მიდი. შედი და ჭამე. წადი. იმიტომ რომ ხათმის რო გამოუხშებ შეგიჭამე. ეს კიდე ტუპის. ვაიმე, ვაიმე, მე ხუჩებ როგორ შეხას. შედი, მიდი, შემოვიტანო ის. შენ ხო იქ უნდა შეიტანო. აჰა, მიდი. მიდი. წყალი არ უსხია. აი ეს მეზარება ხოლმე რა, რომ მოვდივარ აქ. მოდივარ ხოლმე დიდი ვედრით წყლით. იმასაც, იმასაც, იმასაც უყოლეს ჩაუსხავ და თუ დამავიწყო, ამიტომ მიწევს ხოლმე 2200 ჯერ გამოვლა. ჩვენი შავი დღისთვის ავსებული ბოჭკი. აი მის მერე რაც კარგად ვიგაგანე. ვიგაგანი არა, აი რო ქვეყანაში რო ამოგივა უწყლოობა და რო აღმოთქვა. იმის მერე წყალი გვაქვს. ტუპი აიღებული. წყალი გინდა? ეს რატო გადმოდე? მიდი, წყალი გიდო და მე კიდე არ ჩაგისხი. შეც გისხია. კურდღლებსაც უსხიათ, всё. დამთავრებულია თქვენი ის. ახასანა მივად გამოუჩი. გადმოყარო, თორემ მე პარკიანაც აჭარი. ხორბალი თო სატანია. აბა ერთი თქვენა გოგოებო. ამათ ქერი. ძველი ახალი წლისთვის სავარაუდოდ ორივე კურდღელი და ორივე იხვი გაუყვები გავლენ გაღმა მარილზე. ამერ ისეც გამოუშვებ და წყნარში და შევჭამ. როგორც კი შევჭამ, უნდა ნაძისხი ავაწყოთ. ის რაცა გვაქვს და ის იმასაც გავაკეთებ. გამოდი, ხალო, გამო. ნაზად, ცოტა ნაზად. ლაშა წავიდა თბილისში და გავიბუნგე. მიფიქრე რომ ჯერ იმას გავაკეთებ მეტი, მაგრამ ადამიანებანა მაინც სახერხს რო თავ ხოლმე იმის თანამბები ხდება ხოლმე რო ამიტომ ცოტა საღამოს კი გადავდეთ ბავშვი. ან ცელი წამოვა ხოლმე. დღეს გარეთ ადიელა ისე უნდა გავრეცხვა ის ტახტის. რომ ეს ორი დღე რო არ დავაბი, ორჯერ ამეპარა. ორი ღამე რაღაცა იწვის. რაღაცა დაიბუკა. ეხა ის მინდა ამოვაბრუნო. უი არა, რა კაც გაცხელებული. ეს всё გავდიშო. ხან ისე ისე მათ მიცურდება ხოლმე ამაზე, თუ არ მიაჭინე ეს ერთ-ერთი კამფორა, ძველი გაზია ეს. მაგრამ მუშა, ამიტომ გაფიცულას არ საჭიროებს. და აი ეს
კაი კუნთოსლავი უნდა იყო რომ საქნა გადაატრიალო. აუსადე. ვითომ გადმოვიყვა მეთქი და რომ შეჭამთ დაგვეწყო ის. წადი მანდა ჯერ ჭამე და მერე გადმოიღე. ჯერ ჭამე და მერე გადმოიღე. ჯანღონი სავსებ გადმოიღე. მაგას გამოვიღებ დიდ პარკში მაქ ხოლმე გადახოვლი რომ არაფერი შეძრეს არაფერმა გააფუჭეს და ჩიმილამაზი ვინარ მეტი ბიჭუ ვინარ ბიდეს კუხაიში გუგუ ნუ კაფუებულა მე ამ ხელა თავია თუ და ხანი გავანიავებ და მე დავდგავთ წავედი ხა ხამ ამას შევდგავ პლოშად კიდან. აი ეგ. ისა ვერ მივა, იმიტომ რომ ცხელი ქვაბია, კი და ტაფა. აბაბა, იქით. დაიწვევი. აბა მიდი ახლო. მე ვერ მივა. არა, მეთქი ახლო იქიდან აზიის და ახლო ჩანს. ვერ მივა. აი ის რო აშვებული იყოს, ვერ დავდგავდი, იმიტომ რომ ეგევე ჩიქ ჩავარდებოდი. ეს ალა მას ეს ნაზი გოგო არის და აგე 1 მეტრაში თქვა. ცხელია ვერ მიდიხარ. ვაი მე რასაც წყალი აღმერთ. მე თუ რასაც წყალი ბავშვია. ბატო ვერ მიხვედი. შემო პაპალა. მოვედი. აგე იმან დაიწყო ტირილი. ჭურჭელს მაღლა რო შლიდით ხოლმე სუფრას აქ ვალაგებდი და მე დაბლა ჩავდიოდი და დაბლიდან ვიღებდი. მოკლე გზით. ნინო, კარები რა. დახურე. აი ჩემი ხალათი რო გეფარა. სულ ლურჯი ვარ. სულ ლურჯდი. ისე. ჰა? გადარი ქალო ხაჭაპუი, ვები რა კარგია. კი არა, ლობია. ლობია. ლობია შევჭამე. რატო გეფარა ჩემი ხალათი? მე შემცივდა. აგე. ვები რა კარგია. ჩემი ფუმფულა. ნასაკი. არ მინდა არა ესე ჯიგარი გავითქო და წავავდგები. ora kai amze katas arte kha krutus ta viq kr kr es randes sos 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 sherasat a tskhrilsa kama viqda aha utsvat vchamots da davdgat nadiskhe yes ekhon chule tskhrilsa ga aha ეს ხო დავაძინე წუხე თქვენთან ერთად დავაძინე ეხლა თავში არ დამეცა. გამარჯობა კოკი. გამარჯობა ბიჭო, როგორ ახალ? დედა. კატაცი, კატაცი ძღამე შენთან ეძინა. კატას ღამე შენთან ეძინა? ხო. აგე ბარბარისთანაც აპირებდა ძილსა და მე ორივე მგარით გაათენეს. დავაგდებ გარეთ. გასვანახოლმე მეუშვე. ბალი შეგიფეთ, ქნახალო, ცოტა გადაიწიე ქთვები ყურებზე. აბა გადაიწიე. არა ისევ გადმოიწიე რა ხოლმე ყურები გიჩანს. მოდი თაბა, უი არა ისა. ესა შემიერთებია. ბარბარი, შენ საწოლი აალაგე? შემე რაღაცა შევარ, მე სულ ავალაგე ყველა. სუ ყველა ავალაგე შენ რა უნდა აალაგო რომ მე ნაძვისხე დავდგათ. ეხლა ყირთამალა იყო სახლი და მე ის სავქნათ ნაძვისხე რაგენ ნაძვისხე. ა შეჭა მეთქი შე რო შეხვალო. შე. ესეც ეს.
შენ კლასელს? კლასში ხოდა სანტო გააკეთა. ეს წეს ეხლა გადუღდება და დავიწყოთ და ჩამოწეჭმელი. ნასაკეთებ. ხა, რა თქვი აქა? ლომი აქა? მაჩვი, ჩიტი და გველი. აი მეფში? კაი, გველი ჯანდაბასთან ისა. ხალო ცოტა დიდები მაინც გაგაკეთებინა. და მერე კიდე გვერდზე ესენი უნდა გავაკეთო და აქ აბუეტო. აი ეს უნდა მოგეტრიალებინა და ესენი აი გაგეკეთებინა, რომ ეს ამ სიგრძე გამოგივიდეს აქ. მე ესე. აი ეს რო დაგიზიანებია ფურცელი. მოჭრა. ისე ხო ისა გაქვს დიდი ისა ტერიტორია გაქვს, ხა უნდა მოჭრა, მაგრამ აქედანაც მოჭერი, აქედანაც. მე აბუეტო, აბუეტო. ისა, აბა всё. დასხედით, ჭამეთ, სვით, დალიეთ და წათაქედა. წათაქედა. შენი რა ვიწექი მეძინა რა უნდოდა რა, მეთქი შაბათი დღეა ერთი გამიბისე და ბნედა დამცა იმან. ადექი მივდივარ მეო და წადი მე თქო. არა, ადექი მიდი, მივდივარ არ თქია. მივდივარ მეო. რო ავდგები ხომ ნახავ რა აღარა. ინო წადი შენ თებში მომიტან. მიდი, მიდი. მოწია ხოლო რა არო ძირსა და იყაროს. მიდი ხა ბარბარესი მოიტანე. იყო სედენი. ჩაის მაგმაგიდაზე ვერ დავწავ. ეგ არა მეორე მოიტანე ნინო, ჩქარი, ჩქარი. რომესტო. არა, მაგიდა ქანაობს და მაგაზე ვერ დავდი. დაჭი. თვითონ თვითონ თქვენ სამი ცალი მე. ჩართე რამე და დროზე რომ ისა უცბად ერთ სავას უთავებ ახა და ამოვიტანოთ ნაძვის ხე და სავარაუდოდ ой, ара, ჯერეს უნდა მოხსნა. ხო. ჯერეს. მოკლედ დიდი საქმეები გველოდება. ну გადატვირთავ, კაცო, არც მე არ მიყვარს ისინი. არა, არა, ერთ ფერში გავაკეთეთ, მიყვარს ძალიან სადა ნაძვის ხე და ძალიან ბევრ რაღაცაში ვატყობ, რომ ბარბარე მგავს. რა გჭირს? აბა ეხლა მიდი დროზე შედი. ჩქარა. ე машин მოქცეული ყავი წესივად. ეხა ცოტა ხანი დასჭილი იქნება. აი ეს ხო აი მაძემ მკითხეს რა კარგად ავინახე ხამეც. აბანთო. ეს არის ჩვეულებრივი ფიგურა Z ხეზე გამოყვანილი. ეს გოგო თავისი ნაკეცებით კაბის. და ეს გავაკეთე სასწავლებელში გამოცდა გქონდა ამ დარგში და იმ დროის არის მოკლედ და ძალიან მიყვარს. ეხლა არის განსაახლებელი, ანუ მინდა რომ გადავატარო ფერები რა. ამ რამდენი წლისა იოანე არ მყავდა, მე რო სასწავლებელი დავამთავრე იოანეზე ვიყავი 15 და იმ დროისაა და ნაკიცარ უსვია და რო წმენდავ ხოლმე თვითონ ზიანდება და მაგას განვაახლე. უი, შუქი დამჭა. შუქი, შუქი, ნი ბარბარე შენი საწოლი ადაგჩეს. თორე გაიტყიპები. და დღეს უნდა გავავაწყოთ ბევრი ჯაჭვები გავაკეთოთ, თეთრები, ოღონდ სუსუ თეთრები და აი ეს აი ეს ეს გავაბათ. მოკლედ ეხლა ჩვენ შევჭამთ და დავიწყებთ ნაძვის ხის გაკეთებას და მაგასაც აი მაღლა კადრიდან ვიღებთ ხოლმე. აი აი ამ ადგილას ვდებთ ხოლმე ტელეფონს. კოკისთან დევს ხოლმე ტელეფონი და მასე ვიზავთ ჩვენ. კიდე. მომავალ ვიდეომდე. დამაცა ქალო. როგორ მომხდა? ცხოველების ისრო არის კონკურსით რაღაცა სიმღერაში. ზოტოპი, არა. არა, მეორე რო. ვოისი რაღაცა. ექსტრულად. ხო, ვიცი, ვიცი, ვიცი. კამელეონი რო არის და ღორი და ზო საითი. რაღაცა ეგეთო, რაღაცა კი. მომეცი ნახო.
ჩემს სულს არ მაგდა.